საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემაა სტატისტიკის ელემენტები. რა არის სტატისტიკა? ჩვენ ცხოვრებაში გვაქვს საქმე უამრავ რიცხვით მონაცემთან. მაგალითად, მოსავლეთა სიმაღლესთან, სახელმძღვანელობის ღირებულებებთან, სასადილოს მენიუსთან, ავტობუსების განრიგებთან, ყველაფერი ეს არის რიცხვითი მონაცემები. ასეთი მონაცემების შეგროვებას, დახარისხებას და წარმოდგენას და შემდგომ ანალიზს სწავლობს მეცნიერება, რომელსაც ქვია სახელად სტატისტიკა. ცხადია, მეხუთე კლასში თქვენ სტატისტიკას სრულად ვერ შეისწავლით, მაგრამ თქვენ უკვე შეგიძლიათ მისი ელემენტების შესწავლა, ანუ სტატისტიკის შესწავლის გაცნობა. დავიწყოთ სტატისტიკური მონაცემების შეგროვებით. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ დაგავალეს ბუფეტის მენიუს შედგენა. ანუ თქვენ უნდა შეარჩიოთ ის კერძები და კერძების ოდენობა, რომლითაც თქვენი მენიუ გაუმასპინძლდება მოსწავლეებს. თქვენ ძალიან გიყვართ ლობიანი, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ მენიუში მარტო ლობიანი შეიტანოთ. ამით ვხადია თქვენი მეგობრების და მასწავლებლების დიდ უკმაყოფილებას გამოიწვევთ. რა უნდა ვქნათ ამისთვის? ამისთვის ალბათ უნდა ჩავატაროთ გამოკითხვა. მე თქვენს ადგილზე შევადგენდი აი ასეთ კითხვას. აქ დავაკვირდეთ, რა გვაქვს, რა მონაცემები გვაქვს წარმოდგენილი. საკვების ნაირსახეობა, აქ წარმოდგენილია ის საკვები, რომელიც როგორც წესი სკოლის ბუფეტებში იყიდება. შემდეგ ხმების ერთეულები, ეს უკვე მიხვდებით, როგორ უნდა შეივსოთ, ცოტახანი დამაცადეთ ჯერ, სიხშირე და ნაწილი, რას ნიშნავს თითოეული. დავიწყოთ ხმების ერთეულებიდან. თქვენ მიდიხართ, თქვენი კითხვარი თითოეულ თქვენს თანაკლასელთან ან მასწავლებელთან და იკითხებით ამ ჩამოთვლილი საკვებიდან, რომელს ანიჭებს უპირატესობას ესა თუ ის ადამიანი. მაგალითად, შვიდმა ადამიანმა აირჩია ფენოვანი ხაჭაპური. დახედეთ ხმების ერთეულებით, როგორ არის ის წარმოდგენილი. ჩამოსმულია 4 ხაზი და მეხუთემ გადახაზა ეს 4-ეული და ახალი 2 არის გვერდზე. რადგან სუნთქლიანად არის 7, ეს ნიშნავს, რომ აი ეს გადახაზული 4-ეული წარმოადგენს 5-ეულს. ეს არის სტატისტიკური საშუალება მონაცემის ჩაწერის ადვილად. მოდით აგიხსნით, როგორ კეთდება ასეთი ჩანაწერის შექმნა. თუ თქვენ ადამიანებს გამოიკითხავთ, ცხადია თქვენ წინასწარ არიცით, რამდენი ხმა დაგიგროვდებათ ამ გრაფაში. ამიტომ წინასწარ შეუძლებელია იმის დადგენა, თუ როგორ უნდა დაითვალოთ ეს მონაცემები. ზედიზედ ამ ჩამოსმული 7 ჯოხის ათვლა იქნება საკმაოდ მოუხერხებელი. ამიტომ სტატისტიკის სპეციალისტებმა მოიგონეს ასეთი ხრიკი. გამოკითხვის დროს თითოეულ ხმას ისინი უსაბამებენ 1 ჯოხს. როგორც კი 4 ჯოხი უკვე ჩამოსმულია, 4 ხაზი და გვაქვს მეხუთე ხმა, მეხუთეს გარდიგარდმო წარმოადგენენ და ეს 5-ეული შემდგომ ადვილი დასათვლელია. დაუკვირდით 5-ეული და კიდევ 2, ანუ 7. აქ მოცემულია სიხშირე 3. სიხშირე აღნიშნავს ხმების რაოდენობას, რამდენად ხშირად მისცეს ხმა ამა თუ იმ არჩევანს. მაგალითად, იმერულ ხაჭაპურს მიეცა 3 ხმა. ეს ნიშნავს, რომ ერთეულების ხრილში ჩვენ უნდა ჩავსვათ 3 ხაზი. გვჭირდება გარდიგარდმო ხაზის დასმა, რა თქმა უნდა, არა, რატომ 5-ეული ჯერ კიდევ არ გვაქვს. ლობიანს მიეცა სულ 4 ხმა. 1 2 3 4. 4 ერთეული გვაქვს. 2 ხმა მიიღო კარტოფილის ღვეზელმა, 2 და ფუნთუშა მიიღო 4 ხმა. აი 4 ჩამოუსვი რაღაც. რას ნიშნავს ნაწილი? ნაწილი გვიხასიათებს თითოეული არჩევანის წილს მთლიან არჩევნებში. მოდი დავითვალოთ, სულ რამდენი ადამიანია გამოკითხული. 7-ის, 3-ის, 4-ის, 2-ისა და 4-ის ჯამი წარმოადგენს 20. ამრიგად ჩვენ გამოვიკითხეთ 20 ადამიანი. ამ 20-დან ფენოვან ხაჭაპურს თავისი ხმა მისცა 7-მა. ჩვენ ვიტყვით, ფენოვანი ხაჭაპური ყარებია გამოკითხულთა 7 მეოცეთ ნაწილს. ანალოგიურად იმერული ყარებია 3 მეოცეთ ნაწილს, ლობიანი 4 მეოცეთ, კარტოფილის ღვეზელი 2 მეოცეთ და ფუნთუშაც 4 მეოცეთ. აი ეს უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკური მონაცემი. ამის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ბუფეტის მუშაობა ვაზარმოოთ. როგორ? წარმოიდგინეთ, რომ ყოველ 20 მიწოდებულ პროდუქტზე
7 უნდა იყოს ფენოვანი ხაჭაპური, 3 იმერული, 4 ლობიანი, 2 კარტოფილი ზღვაზელი და 4 ფუნთუშა. მაშინ ჩვენი რესპონდენტები, ანუ გამოკითხული ადამიანები, ფრიად კმაყოფილები დარჩებიან. ანკეტირება არის სტატისტიკური მონაცემების შეგროვების ერთ-ერთი ვარიანტი, მაგრამ არა ერთადერთი. ძალიან მნიშვნელოვანია სტატისტიკური მონაცემების შეგროვებაში დაკვირვების მეთოდი. წარმოიდგინეთ, თქვენ ძალიან გაინტერესებთ თქვენ ქალაქში რომელი მანქანის ფერია ყველაზე გავრცელებული. ამ დროს ანკეტირების გაკეთება ძალიან რთულია. თქვენ ხომ არ დაიწყოთ ყველას გამოკითხვას. ამიტომ ყველაზე კარგი ვარიანტია ამ შემთხვევაში დაკვირვების გამოყენება. თქვენ იღებთ ფურცელს, ჩამოწერთ რამდენიმე ფერს, რომელიც თქვენი აზრით არის ყველაზე პოპულარული, შემდგომ მოკალათებით ან აივანზე, ან ფანჯარასთან, რომელიც გადის ქუჩაზე. და ჩამოვლილ მანქანებს შორის მოცემული ფერის რამდენიმე მანქანა ჩამოვლის, ხმების ერთეულების მაგივრად ფერების ერთეულებს დაწერთ და ჩამოუსვებთ ხაზებს. ამ დაკვირვების შედეგად თქვენ შეგიძლიათ სიხშირე დააფიქსიროთ და სიხშირის მიხედვით უკვე ნაწილის გამოთვლას. თქვენ შეგიძლიათ დაახასიათოთ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ყველაზე მეტი თეთრი მანქანა იქნება. ზოგიერთ შემთხვევაში ხშება წითელიც გამოგივიდეთ. იმისთვის, რომ თქვენი დაკვირვების შედეგი უფრო სანდო იყოს, აღრიცხვა უნდა ჩაატაროთ ქალაქის სხვადასხვა უბნებში. თქვენ შეგიძლიათ ამაში ჯგუფური მუშაობის პრინციპით თქვენი კლასელებით ჩართოთ. ახლა მოდით ვილაპარაკოთ სტატისტიკის ელემენტების წარმოდგენაზე, ანუ სტატისტიკური მონაცემების წარმოდგენის საშუალებებზე. ხოლ თქვენ მოაწყეთ ჩიტების საკვები. ანუ ზამთარში გინდათ ჩიტებს შეეშველოთ და მათ საკვები მიაწოდოთ. გაინტერესებთ ასეთი მონაცემი. დღეღამის რომელ დროს ჯობს საკეკის უფრო უხვად დაყრა, ანუ როდის შეუდებათ თქვენს ბეღურებს უფრო ხშირად. ამის დასადგენად აჯობებს დაკვირვების ჩატარება. თქვათ ჩვენ დაკვირვებას ასე ვასარმოთ. ავდექით დილით ადრე, თქვათ 7 საათზე და 7-დან 10 საათამდე ავღრიცხეთ მოფრენილი ბეღურები. თქვათ მივიღეთ 24 ბეღურა. 24 ბეღურა უნდა წარმოადგინოთ ერთეულების შესაბამისი წარმოდგენებით. გახსოვთ როგორ ვაკეთებთ ამას? 24 შეიცავს 4 ხუთეულს და კიდევ 4 ერთეულს. ამიტომ უნდა ჩამოვწერო აი ასეთი ნიშნულები რამდენიც არის. 4 და კიდევ 4 ერთეული. ეს თქვენთვის მომინდვია, თქვენ თვითონ დაამთავრეთ, ეს უკვე ისწავლეთ და გავარჯიშდით. შემდეგ 10 საათიდან 13 საათამდე მოფრინავთ თქვათ სულ 8 ბეღურა. შესაბამისი წარმოდგენები გააკეთეთ ერთეულების განრიგში. 13-დან 16-ამდე 16 ბეღურა. 16-დან 19 საათამდე 19 საათი, ანუ 7 საათი გახსოვთ? ეს არის დღის მეორე ნახევარი, 12 უნდა გამოვაკეთოთ, რომ ზუსტი დრო გაიგოთ. და აქ იქნება თქვათ 22 და ბოლოს 19-დან 22-ამდე 4 ბეღურა. რატომ შევჩერდით 22 საათზე? იმიტომ, თქვენი ასაკის ბავშვებმა 24 საათზე უკვე უნდა დაეძინათ. ამიტომ უფრო გვიან ბეღურებსაც ძინავთ და საკვებად ისინი ნამდვილად აღარ მოფრინდებიან. ეხლა მოდით გავაანალიზოთ რა მივიღეთ. ყველაზე მეტი ბეღურა საჭმელად მოფრინავს 16-დან 19 საათამდე. ეს არის მათი, როგორც ჩანს, სადილობის პერიოდი. გამოდის, რომ დაახლოებით 4 საათზე თქვენ საკვებს უნდა დაუმატოთ, რადგან ბევრი სტუმარი გეყოლება და მათ საკვები უნდა ეღოთ. შედარებით ბევრი მოფრინავს დილით საუზმეზეც. და საკმაოდ ნაკლებიც უკაცრავად, საკმაოდ ნაკლები 4 ბეღურა სულ მოფრინავს საღამო 7 საათის შემდეგ, ანუ ძილის წინ ბეღურებს ჭამა არ ყვარებიათ. შეიძლება თუ არა ეს მონაცემები უფრო სახალისო ფორმით წარმოადგინოთ და არ იყოს მაინც და მაინც ასეთი მოსაწყენი ციფრების ჩამონათვალი. მოდით შევთანხმდეთ და ყოველი 8 ბეღურა გამოვხატოთ რაიმე სიმპათიური ნახატით, მაგალითად აი ესეთი ჩიტით. ამრიგად მოდით შევთანხმდეთ, ჩიტი აღნიშნავს 8 ბეღურას. რამდენი 8 ბეღურა მოთავსდა 24-ში? 3. გამოდის, რომ 24-ის წარმოსადგენად ჩვენ დაგვჭირდება ასეთი ჩიტი 3 ცალი. 16-ში 8 მოთავსდება 2-ჯერ 2 ჩიტი. 32-ში მოთავსდება 4-ჯერ 4 ჩიტი. მაგრამ 4-ში 8 საერთოდ ვერ ეტევა. 4 თავად წარმოადგენს 8-იანის ნახევარს. ამიტომ რას ვაკეთებ? ხატავთ ჩიტს, ოღონდ მთლიანს კი არა, ნახევარს. ნახევარი 8-ისა წარმოადგენს 4-ს. ახლა ერთი შეხედვაც საკმარისია, რომ ყველაზე მეტი სტუმარი ჩიტი თქვენ გეყოლებათ 16-დან 19 საათამდე. რიცხვების შედარების ნაცვლად თქვენ ადარებთ ნახატებს, რაც, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო სახალისოა.
ასეთი ნახატის საშუალებით ინფორმაციის გადაცემა ჯერ კიდევ ძველმა ეგვიპტელებმა შემოიღეს და მათ პიქტოგრამა დაარქვეს. ეს არის პიქტოგრამა. თქვენ წიგნებში არის მრავლად მოყვანილი სხვადასხვა სახის ამოცანა, სადაც მონაცემების წარმოსადგენად თქვენ თხოვენ სხვადასხვა ნახატის შერჩევას და შემასრულებელი პიქტოგრამის წარმოდგენას. ეს ამოცანები ძალიან გაგახალისებთ, ამიტომ მე გირჩევთ შეასრულოთ ისინი დამოუკიდებლად. მოდით ახლა წარმოდგენა შევიქმნათ სტატისტიკური ელემენტების წარმოდგენის კიდევ ერთ საშუალებაზე. ეს არის სვეტოვანი დიაგრამა. რა არის სვეტოვანი დიაგრამა? მოდით გაიხსენოთ ზეღანდელი ჩვენი ბეღურებს დაკვირვება და გაიხსენოთ ის რიცხვები, რომელიც ჩვენ იქ დაკვირვების შედეგად მივიღეთ. ჩვენ გვქონდა ასეთი მონაცემი. 7-დან 10 საათამდე გვესტუმრა სულ რამდენი ბეღურა? 24. მოდით ავიღოთ მონაკვეთი, დავაწეროთ მას 7-დან 10-მდე და ამ მონაკვეთის თავზე ამოვაშენოთ მართკუთხედი, რომლის სიმაღლე იქნება ზუსტად 24. იმის შესაფერისად, რა რიცხვი ქონდა იქ დაკვირვების შედეგად მიღებული. ეხლა შეიძლება ეს ძალიან ლამაზი არ გამოვიდეს, რადგან დაფაზეც ვალთ. თქვენ შეიძლება რეულებში უფრო ლამაზად გამოხატოთ. 10-დან 13 საათამდე ჩვენ გვესტუმრა რამდენი ბეღურა? იყო უკვე 16? არა, იყო 8. აი, 8 ბეღურა, შედარებით ნაკლები სვეტი. იმისთვის, რომ სვეტები ერთმანეთს არ მიეტყუპოს და ადვილად გარჩევადი იყოს, სასურველია ყოველი მეორე სვეტის დაშტრიხვა. მაშინ ვიზუალურად უფრო ლამაზ ნახავს მიიღებთ და უფრო გარჩევადიც იქნება თქვენი მონაცემები. 13-დან 16 საათამდე 16 ბეღურა გვყავდა სტუმრად. 16, აი მესამე სვეტიც ავაგეთ. 16-დან 19 საათამდე თუ გახსოვთ, ყველაზე მეტი ბეღურა მოვიდა სადილად, ეს იყო 32. აი 32 მონაცემი. ეს კიდევ ერთი მეორე ცალია ლუც ადგილზე, მომწონს შეგვიძლია დავშტრიხოთ. და უკანასკნელი 19-დან 22 საათამდე იყო სულ 4 ბეღურა. ჩვენ თვითონ ნიშნული გვაქვს 8 ერთეულიანი, შეგვიძლია ნახევარზე წამოვიყვანოთ და აი ნახევარი პატარა სვეტი ავაკოთ ბოლოში. ეს არის საღამოს სტუმრების შესაბამისი სვეტი. ახლა ამ სვეტმა ძალიან ცხადად გვაჩვენა, რომ 16-დან 19 საათამდე ყველაზე მეტი სტუმარი იყო. ანუ ყველაზე მეტი საკვები საკვებურაში გვჩნდება სწორედ ამ პერიოდში. თუმცა შემდგომ მის შემდგომ მეორე ადგილზე არის დილის საუზმეზე მოსული ბეღურები. ყველაზე ნაკლები საკვები გვჩნდება 19-დან 22 საათამდე, ანუ საღამოს 7-დან 10 საათამდე. ეს წარმოდგენის საშუალებაა, მაგრამ თქვენ მოდით გაიხსენოთ, როგორ ავაგეთ ეს. ჩვენ ჩავატარეთ დაგვირვება, მივიღეთ შესაბამისი ანარიცხები და შემდეგ სტატისტიკური მონაცემები წარმოვადგინეთ სვეტოვანი დიაგრამის სახით სხვისთვის. რა იქნება იმ შემთხვევაში, თუ სხვამ თავისი დაკვირვების შედეგები ჩვენ წარმოგვიდგინა აგრეთვე სვეტოვანი დიაგრამის სახით და ჩვენ მისი ამოკვეთხა გვიწევს. მოდით ახლა ასეთი ამოცანა გავაკეთოთ. მასწავლებელმა შეაჯამა ჩვენი კლასის მონაცემები. კერძოდ მან დააჯამა ჩვენ კლასში მოსწავლეთა საშუალო ქულები. დააჯამა ისინი შემდეგნაირად. არადამაკმაყოფილებელ ქულებად ჩაგვითვალა პირველი 4 ქულა, ანუ ვისაც ყავდა საშუალო 1-იანი, 2-იანი, 3-იანი, 4-იანი. დამაკმაყოფილებელი ქულები, ეს არის 5 და 6, კარგი, ეს არის 7 და 8 და ძალიან კარგი იყოს 9 და 10. თითეული სვეტი გვაჩვენებს ბავშვების ოდენობას, რომელმაც სწორედ ეს ნიშანი დაიმსახურა. ანუ არადამაკმაყოფილებელი შეფასება 1 ბავშვსა აქვს. დამაკმაყოფილებელი შეფასება 6. კარგი შეფასება 5. ძალიან კარგი 4. რა ინფორმაციის ამოგრეფა შეგვიძლია ასეთი სტატისტიკური მონაცემების მოცემის მერე? ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ ყველაზე მეტი ბავშვი ჩვენ კლასში სწავლობს დამაკმაყოფილებელ ქულებზე. ყველაზე ნაკლები იღებს არადამაკმაყოფილებელ შედეგს. კარგოსნები და ძალიან კარგოსნები ერთად ჯობნიან დამაკმაყოფილებელს და არადამაკმაყოფილებელს ერთად. მოდით შევამოწმოთ. არადამაკმაყოფილებელი 1-ია, დამაკმაყოფილებელი 6-ია, მათი ჯამი 7-ია. ანუ 7 მოსწავლე სწავლობს ამ ქულებს. კარგოსანი მოსწავლე ყავს 5.
ძალიან კარგოსანი 4, 10 ჯამი არის 9. გამოდისო ჩვენ კლასში კარგი მოსწავლეები, ანუ კარგი მოსწრების მქონე ბავშვები უფრო მეტნი არიან ვიდრე ჩამორჩენილი ბავშვები. Მაგრამ სტატისტიკური მონაცემების ასეთი სახე წარმოდგენის დროს, ნუ შევიქმნით იმ ილუზიებს, თითქოს აქედან ყველანაირი ინფორმაციის ამოგრეფა შეგვიძლია. არსებობს კითხვები, რომელსაც პასუხის გაცემა ამ საფუძველზე, ამ დიაგრამის საფუძველზე უბრალოდ შეუძლებელია. Მაგალითად, ბიჭია თუ გოგონა ის ერთ-ერთი ჩამორჩენილი მოსწავლე ჩვენ კლასში. Ამას რა თქმა უნდა პასუხს ვერ გავცემთ. Მეორე, დამაკმაყოფილებელი შეფასების მქონე ბავშვებში, რომელი ნიშანი ჭარბობს 5-იანი თუ 6-იანი. Ამ კითხვასაც პასუხს ვერ გავცემთ, რადგან მონაცემები გაერთიანებული გვაქვს და ისინი ცალსახედ წარმოდგენილი არ გვაქვს. გამორიცხავთ, თუ ჩვენ დამატებით გვჭირდება რაღაცა ინფორმაცია, ეს ასეთი სვეტოვანი დიაგრამა ამ პასუხების გასაცემად არ გვარგებს და ჩვენ სხვა სახის დიაგრამა უნდა შევქმნათ. მაგალითად, თუ გვაინტერესებს შევადაროთ 5 ქულის მქონე მოსწავლეების რაოდენობა, 6 ქულის მქონე მოსწავლეების რაოდენობას, აჯობებს თუ ნიშნები არ გავაერთიანოთ და ცალ-ცალკე სვეტება წარმოადგენთ. ამ შემთხვევაში მონაცემების ამოკითხვა უფრო მეტ ინფორმაციას მოგცემს. Თქვენ ციგნებში მრავლად არის წარმოდგენილი ისეთი ამოცანები, სადაც სტატისტიკური მონაცემები უკვე მოცემულია და თქვენ მათი წარმოდგენა გევალებათ. იქვე თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ამ პიქტოგრამების წარმოდგენის საშუალება ან სვეტოვანი დიაგრამებით. ზოგჯერ ეს თქვენს ნებას ურუზია დამოკიდებული, ზოგჯერ ამოცანის პირობით კაცრად განისაზღვრება. ამიტომ კიდევ ერთხელ გთხოვთ, კარგად წაიკითხეთ ამოცანის პირობა. შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილი. Დღეს ჩვენ გავიცანეთ სტატისტიკის ელემენტები. Კერძოდ, გავიგეთ, რას ნიშნავს სტატისტიკური მონაცემები. Გავიგეთ, თუ როგორ ვაგროვებს სტატისტიკურ მონაცემებს. ეს არის ერთი ხერხი ანკეტირება, მეორე ხერხი დაგვირვება. როგორ წარმოადგენთ სტატისტიკურ მონაცემებს პიქტოგრამები და სვეტოვანი დიაგრამები. გაკვეთილი იყო საკმაოდ საინტერესო და მოცულობითი ინფორმაციის მქონე. Მე მგონი ყველაფერი გაიგეთ, იმედი მაქვს ამისი, გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს, ნახვამდის.